Rusetis tarobis gadaqotlebas benzinisa da dizelis eksportis drobit shezgudvastan dakavshebit nafto produktebis importiorta kavshirshi ekhmaurebian. Kavshiris tavmzhdomare Vakhtan Gheobashvili mediasan saubarshi atskhadebsrom aghnishnuli gadaqotleba bazarze ara stabilrobas gamoiqvs, tumtsa aseve ganmartavs rom sakartvelos amimartvlebit deficiti da problema ar sheekneba. Rats sheghebs satsovis pasis srulebas Gheobashvilis ganmartvebit pastan dakavshebit prognozebis gaketeba am etapze natrefi. Ეს არ იქნება ახალი ქართული ბაზრისთვის. Თქვენ მოგეხსენებათ, რომ საქართველოში არის ძალიან კარგი და ესე ვთქვათ, ბრენდირებული კომპანია Rompetrol-ი, რომელსაც აქვს ქარხნები რუმინეთში, შემოვა იქედან. Ასევე ყავს ჩვენ Lukoil-ი, რომელსაც თავის საკუთარი ქარხნები აქვს ბულგარეთში. Ასევე ყავს მეზობელი აზერბაიჯანი, საიდანაც ჩვენ უკვე ევრო 5-ის დიზელის შემოტანა დავიწყეთ. Აქედან გამომდინარე მოცხადებ და მინდა გითხრათ, რომ საქართველოში პრობლემა და დეფიციტი არ შეიქმნება. Ზოგიერთი იძახის, რომ აი ესა გაზვირდება, ზოგიერთი იძახის, აი ესა არა. Სანამდე კომპანია არ იყიდის, არ შემოიტანს ჩვენ ფარგლებში, ჩვენ არ ვიცით რა დაუჯდა.